იმისათვის რომ დარეგისტრირდეთ Toyota's Test Drive-ზე, უნდა ეწვიოთ Toyota's ოფიციალურ ვებგვერდს Toyota G. შემდეგ ვაჭერთ ღილაკს ჩაეწერეთ Test Drive-ზე, რომელიც მთავარ გვერდზეა განთავსებული. Ირჩევთ თქვენთვის სასურველ მოდელს, თქვენთვის მოსახერხებელ დილერს და ავსებთ სარეგისტრაციო ფორმას. სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი, ელ-პოსტის მისამართი. ნებისმიერი შენიშვნა თუ კომენტარი იქნება ეს დაკავშირებული ვიზიტის დროსთან თუ თქვენთვის სასურველ კომპლექტაციასთან. ყველა ველის შევსების შემდეგ აჭერთ ღილაკს გაგზავნა. თქვენი განაცხადი მიღებულია. Toyota-ს წარმომადგენელი უმოკლეს ვადებში დაგიკავშირდებათ.